სამამშვიდობის აპირდაპირ ეთერში აქლონი კარვასაძე ახლა მოგვიანებით ჟავად ლევან ჯავშვილი დაგასტა. სამამშვიდობის გამოშვებაში დღეს ნახავთ. Ორი დღე სალომეზურაბიშვილის ინაუგურაციამდე. საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაციის ცერემონიალში მონაწილეობას მიიღებს მსოფლიოს 55-ამდე ქვეყნის 150-ამდე წარმომადგენელი. ტრიბუნები აწყობილია, ვასწრებთ ყველაფერს და დარწმუნებულია რომ ინაუგურაცია ჩაივლის ძალიან ლამაზად და მშვიდად. როგორი იქნება კავკასიაში პირველი ქალი პრეზიდენტის მეფის სასახლეში გამართული ცერემონია? Ქვეყნის მთავარსარდალი ახალი ფუნქციებით და ქვეყანა ახალი კონსტიტუციური წესებით. ჩირო პრეზიდენტს არ ქონდეს მნიშვნელოვანი ფუნქცია, მნიშვნელოვანი ბერკეტები პოლიტიკურ პროცესებზე გავლენის მოსახდენად, მაგრამ ეს ბერკეტები აქვს მათ, ვისაც პრეზიდენტი თანამდებობებზე ნიშნავს. აბსოლუტური უმრავლესობა ადამიანების მხარს უჭერს პროპორციულ არჩევნებს და ეს 2020 წელს და ეს არ არის გათვალისწინებული ამ კონსტიტუციით. ოპოზიციასთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ 2024 წელს სრულად გადავიდეთ პროპორციულ სისტემაზე. რას გულისხმობს უმაღლესი კანონის ახალი ნორმები? სტრასბურგის უარი რუსეთის მოქალაქეებს. მიუხედავად იმისა, რომ აპლიკანტებმა განიცადეს დიდი გასაჭირი, მათი მდგომარეობა არც იმდენად მძიმე იყო, რომ მათი უფლებები შელახულიყო. სიმართლე არის ის, რომ ამ ომის დროს ქართველთა ეთნიკური წმენდა ჩატარდა და არა პირიქით. ყველამ ვიცით, რომ აგრესორი იყო რუსეთის ფედერაცია ამ ომში და ზუსტად ამას ასახავს სტრასბურგის გადაწყვეტილება. ვინ არის აგრესორი? ევროსასამართლოს აგვისტოს ომზე კითხვები არ აქვს. 10000 ლარიანი გირაუთი დასრულებული 7-თვიანი პატიმრობა. ჩემი მონაწილეობა იქ არ ყოფილა. ეს ხო პროვოკაცია? სკანდალური საქმის რა ვერსიებზე საუბრობს მარნეულის ყოფილი მერი. სტრასბურგის საშობაო ბაზრობაზე თავდამსხმელი ლიკვიდირებულია. ერთერობით არ არსებობს ოფიციალური მტკიცებულება იმისა, რომ მას თანამზრახველები ჰყავდა, თუმცა გამოძიება გრძელდება და ჩვენ მას ბოლომდე მივიყვანთ. არ უნდა მქონდეს იმის შიში, რომ ვიღაც თავს დაგვესხმება. მომხდარზე პასუხისმგებლობა დაჯგუფება ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. საქართველოს პირველი ქალი პრეზიდენტის ინაუგურაციამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. დღეს ცნობილი გახდა, რომ ცერემონია მხოლოდ თელავში ჩატარდება. წინანდლის ნაცვლად კი საზეიმო მიღება თელავის კულტურის სახლში გაიმართება. დღეს ერეკლე მეფის სასახლეში გამოჩნდა საქართველოს არჩეული პრეზიდენტი, ქვეყნის მომავალმა მთავარსარდალმა აქ პირველი მხედრული სალამიც მიიღო. უკვე საბოლოოდ დაზუსტებული სტუმართა სიაც საგარეო საქმეთა სამინისტროში დღეს განაცხადეს, რომ ინაუგურაციას 55-ამდე ქვეყნის 150 წარმომადგენელი დაეცრება. ცერემონიაზე თავდაცვის ძალების სამხედრო საჩვენებელი ორკესტრი დაუკრავს. ნაშგერდება საქართველოს ჰიმნი და კახური მრავალჟამიერი. სოფო ბერიძისგან შევიტყობთ ახლა უფრო მეტ დეტალს ინაუგურაციის შესახებ. ლევან დიახ, ინაუგურაციის ოფიციალური ნაწილი მხოლოდ თელავში გაიმართება, ეკნება თუ არა მეხუთე პრეზიდენტს რაიმე აქტივობა უშუალოდ დედაქალაქში, ეს ამ ეტაპზე ცნობილი არ არის. თელავში კი ამ მნიშვნელოვანი ღონისძიებისათვის ყველა სამდადისი უკვე დასრულებულია, დამონტაჟებულია სცენა და ასევე ტრიბუნების სტუმრებისათვის. კვირა 16 დეკემბერს გაიშლება წითელი ხალიჩა, სადაც საქართველოს არჩეული პრეზიდენტი დიზაინერ ჯაბა დიასამიძის მიერ შერჩეული სამოსით გამოჩდება. ამ ღონისძიების ერთ-ერთი მთავარი მონაწილე წილე იქნება მოქმედი პრეზიდენტი გიორგი მარგოლაშვილი, რომელიც სალომე ზურაბიშვილის ფიცის დადებისთანავე უკვე ყოფილი პრეზიდენტი გახდება, თუმცა გიორგი მარგოლაშვილის როლი ისტორიაში პირველად განისაზღვრება არა მხოლოდ სტუმრის რანგით. რაც შეეხება ინაუგურაციასთან დაკავშირებულ სხვა დეტალებს, ისინი ვინც ვერ შეძლებენ ამ ღონისძიებას თვალი უშუალოდ ერეკლე მეფის სასახლის ეზოდან ადევნონ, საშუალება ექნებათ, რომ სპეციალურად დამონტაჟებულ მონიტორზე უყურონ ამ მნიშვნელოვან ღონისძიებას. ეს ყველაფერი კი თელავის ცენტრში იქნება, რომელიც ამ ქალაქის ცენტრალური ქუჩები, ასევე უკვე ცენტრალურ ქუჩებში უკვე გამოფენილია საქართველოს დროშები. რაც შეეხება სცენარი არის გაწერილი, რომლის მიხედვითაც 40 წუთის განმავლობაში გაგრძელდება ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება, მეხუთე პრეზიდენტის ფიცის დადების ღონისძიება. ამ ღონისძიების ფარგლებში ჰერალდიკის საბჭო წარმოადგენს საქართველოს ისტორიულ სიმბოლოებს, გამოფენილი იქნება სხვადასხვა დროის საქართველოს დროშები და სტუმრებს შესაძლებლობა ექნება დაათვალიერონ სწორედ ეს მნიშვნელოვანი სიმბოლოებით და როგორც გითხარით, მეხუთე პრეზიდენტის ფიცის დადების ღონისძიება 40 წუთის განმავლობაში გაგრძელდება.
პირველი მხედრული სალამი მომავალმა მთავარ სარდალმა გენერალური შტაბის უფროსისგან ინაუგურაციამდე ორი დღით ადრე ერეკლე მეფის სასახლის ეზოში მიიღო. სალომე ზურაბიშვილი აქ ზუსტად 15 საათზე გამოჩნდა, ისე როგორც ეს 16 დეკემბერს იქნება. არჩეულმა პრეზიდენტმა ტერიტორია დაახლოებით 40 წუთში დატოვა. მანამდე საინაუგურაციო სამზადისის ბოლო დეტალებს პირადად გაეცნო. Zustat ordreshi telavs 45-amde kveqnis 150-amde zarmomadgeneli estumreba. Utskhouri delegatsiebis shemadgenlobashi iknebian parlamentis spikerebi, vitsepremierebi, erti mokmedi da erti tsqopili prezidenti. Telavshi sakartvelos mekhute prezidentis pitsis dadebis tseremonias daestreba misi kollega somkhetidan da Nikola Sarkozy Saprangetidan. საქართველოს მადლობას უხდის ჩვენს მეგობრებს და პარტნიორებს საქართველოსის სტუმრობისათვის, საქართველოს მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაციაზე. საკმაოდ მაღალი წარმომადგენლობა მიუთითებს საქართველოს მნიშვნელოვან როლზე საერთაშორისო თანამეგობრობაში და გამოხატავს მზაობას, რომ მომავალშიც აქტიურად ვითანამშრომლოთ ურთიერთობების შემდგომი გაღრმავებისათვის. საპატიო სტუმრებს შორის იქნებიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მოქმედი პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, რომელმაც სპეციალურად მომავალი პრეზიდენტის ინაუგურაციისთვის ახალი ბრძანებულება გამოსცა. ეს იმიტომ, რომ ედუარდ შევარდნაძის მიერ 17 წლის წინ ხელმოწერილი დოკუმენტი კონსტიტუციურ რეალობასთან წინააღმდეგობაში მოდის. Სრულება მოვიდა შესაბამისობაში დღევანდელ კონსტიტუციურ რეალობასთან და ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ის პრეცედენტი რომელიც შეიქმნა პრეზიდენტ მარგველაშვილის და ახალარჩეული პრეზიდენტის შეხვედრით განმტკიცდა ამ წესში სადაც გაიწერა უკვე მიმავალი პრეზიდენტის ფუნქცია და როლი ინაუგურაციის პროცესში ესეც ხდება ახალარჩეული პრეზიდენტის მიერ ფიცის დადება ეს ცვლილებაც არის გაგრძელება იმ ნაბიჯისა რომელმაც ამ ქვეყნის ისტორიაში შექმნა პირველი შემთხვევა როდესაც მიმავალი პრეზიდენტი ცივილიზებულად გადააბარებს უფლებამოსილებას ახალარჩეულ პრეზიდენტს. ამ ეტაპზე უცნობია რა თანხა მოხმარდება მეხუთე პრეზიდენტის საინაუგურაციო ღონისძიებებს. კომისიის თავმჯდომარეს ამ კითხვაზე პასუხი ღონისძიების შემდეგ ექნება. იცვლება მხოლოდ ერთი დეტალი. ფიცის დადების შემდეგ სალომე ზურაბიშვილის სტუმრებს წინანდლის რედისონ კოლექშენის ნაცვლად თელავის თეატრის შენობაში უმასპინძლებს. Როგორც ნახეთ, ახლადარჩეული პრეზიდენტი ბრძანდებოდა აქ, ფაქტობრივად ჩატარდა რეპეტიცია, წინა ინაუგურაციო. ეს ინაუგურაცია არის ნორმალურ პირობებში, ხომ? ახლა ტრიბუნები აწყობილია, ვასწრებთ ყველაფერს და დარწმუნებული ვარ, რომ ინაუგურაცია ჩაივლის ძალიან ლამაზად და მშვიდად. ბიუჯეტი ჯერჯერობით დაზუსტების პროცესშია, ახლა ვესაუბრებოდით ზუსტად სანამ თქვენთან მოვიდოდით კონტრაქტორ ფირმას კონკრეტულად და ბიუჯეტთან დაკავშირებით კითხვებზე გიპასუხებთ ინაუგურაციის შემდეგ. მეორე ლოკაცია იქნება მიღება თელავის თეატრში, წინანდალთან დაკავშირებით ჩვენ რო ვიხილავდით როგორც მეორე ლოკაციას წინანდალს, წინანდალში აღარ იქნება მიღება და მიღება იქნება თელავის თეატრში. Am scenaze Salome Zurabishvili 16 dekembers 15 saatze ava. Scena Erekle Mepis sasakhlis ezoshi mdebare eklesiis aghmosavlet natsilshia moqobili. Scenaris mikhedvit sasakhlis ezoshi pirveli sajariso kvedanaqopebis medrosheebi shevlen. Shemdeg mokmedi prezidenti gamochndeba bolos archeuli. Sakonstitutsio sasamartlos taumjdomare tribunaze gantavsebul bibliaze konstitutsias moatavsebs da ase mekhute prezidenti khtisa da eris tsinashe pitsdadebs. ინაუგურაციის ცერემონიის მუსიკალურ გაფორმებაზე თავდაცვის ძალების სამხედრო საჩვენებელი ორკესტრი ისრუნებს. აჟღერდება საქართველოს ჰიმნი. სტუმრები ანსამბლ რუსთავის ერისიონის და ქართული ხმების შესრულებით კახურ მრავალ ჟამიერსაც მოისმენენ. ინაუგურაციის დღეს ხილავს მაყურებელი. ინაუგურაციას ყველა კანონის დაცვით, რასაც მოიცავს ინაუგურაციის პროტოკოლი, წესები, საერთოდ ყოველთვის ნებისმიერი გადახვევა და ზედმეტი მხატვრული ელემენტების დამატება ყოველთვის არამართებულად მიიჩნევა ინაუგურაციის ცერემონიაში, ასე რომ ეს იქნება ისეთი წესების დაცვით. ესეც ინაუგურაციის ღონისძიების ნაწილია. ქვემეხებიდან გასროლა 16 დეკემბერს თელავიდან რამდენიმე კილომეტრში მდებარე ყოფილი სამხედრო აეროდრომის ტერიტორიიდან მოხდება. ღონისძიების სამხედრო კომპონენტში თავდაცვის სამინისტროს 200 სამხედრო მოსამსახურე მიიღებს მონაწილეობას.
16 დეკემბერი ინაუგურაციის დღეს საქართველოში ისტორიული თარიღი ხდება. Სწორედ მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ შედის ძალაში კონსტიტუციის ახალი რედაქცია და საქართველოს საპარლამენტო რესპუბლიკა ხდება. Მინიმუმამდე დადის პრეზიდენტის უფლებები 2024 წლიდან კი ქვეყნის პირველ პირს არა ხალხი, არამედ საარჩევნო კოლეგია აირჩევს. Ასევე 2024 წლიდან პარლამენტი მხოლოდ პროპორციული სისტემით დაკომპლექტდება. Კონსტიტუციის ახალი რედაქცია სრულად 2030 წლიდან ამოქმედდება. Ნინო არღლიანი განაგრძობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ. Მეხუთე პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ ქვეყანაში ახალი პოლიტიკური რეალობა იქნება. უკვე ცნობილია, რომ ზუსტად 16 დეკემბერს ამოქმედება კონსტიტუციის ახალი რედაქცია, რომელიც ახლებურად დაარეგულირებს მათ შორის მეხუთე პრეზიდენტის უფლებამოსილებებს. არის გარკვეული შეზღუდვები, მაგალითად ახალი პრეზიდენტს აღარ ექნება შესაძლებლობა დამოუკიდებლად გამოაცხადოს საომარი მდგომარეობა, ასევე უქმდება უშიშროების საბჭო, თუმცა კონსტიტუციონალისტები თანხმდებიან, რომ პრეზიდენტს რჩება საკმაოდ მნიშვნელოვანი უფლებები. ეს უფლებები უკავშირდება ვეტოს შეწყალების უფლებას, ასევე პრეზიდენტს უნარჩუნდება საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეების წარდგენის უფლება. მას ასევე შეეძლება წარადგინოს წევრი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში და ასევე წარადგინოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის კანდიდატურა. კონსტიტუციონალისტები ასევე საუბრობენ იმაზე, რომ კონსტიტუციის ახალი რედაქციის ძირითადი ნაწილი მაინც 2024 წელს ამოქმედება, მაშინ როცა ქვეყანა სრულად გადავა პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე და მაშინ როცა საქართველოს პრეზიდენტს ხალხის ნაცვლად ხალხის მიერ არჩეული საარჩევნო კოლეგია აირჩევს. Ახალი პრეზიდენტის ინაუგურაცია და კონსტიტუციის ახალი რედაქციის ამოქმედება 16 დეკემბერი ქართულ პოლიტიკაში ისტორიული თარიღი ხდება. ცვლილებები კონსტიტუციაში მთავარსარდლის უფლებამოსილებას ცვლის. სახელმწიფოს მეთაურის საომარ მდგომარეობას დამოუკიდებლად ვეღარ გამოაცხადებს. ვერ წარადგენს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეს და მოსამართლეებს. ვეღარ მართავს უშიშროების საბჭოს, თუმცა უფლებამოსილების ჩამონათვალში კვლავ რჩება შეწყალების უფლება, ვეტო და საგარეო მიმართულებით კონკრეტული ბერკეტები. არის ასევე უფლებამოსილებები, რომელიც შეეხება სახელმწიფო მეთაურის ფუნქციებს. ამათგან შეგვიძლია გამოვყოთ ვეტო და არის უფლებამოსილებები, რომელიც ჩემი აზრით ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია და ის უკავშირდება ზოგიერთი თანამდებობის პირის დანიშვნას ან მის დანიშვნაში მონაწილეობას. ხო, ეს არის საკონსტიტუციო მოსამართლეების, არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრი, ეს არის მარეგულირებელი კომისია, ცენტრალური საარჩევნო კომისია. ანუ სხვაგვარად თქვა, თქო, ჩირო პრეზიდენტს არ ქონდეს მნიშვნელოვანი ფუნქცია, მნიშვნელოვანი ბერკეტები პოლიტიკურ პროცესებზე გავლენის მოსახდენად, მაგრამ ეს ბერკეტები აქვს მათ, ვისაც პრეზიდენტი თანამდებობებზე ნიშნავს. კონსტიტუციის ახალი რედაქციის მნიშვნელოვანი ნაწილები კონსტიტუციონალისტებისთვის მოგვიანებით ამოქმედდება. 2024 წლიდან პარლამენტი პროპორციული სისტემით დაკომპლექტდება. პრეზიდენტს კი ხალხის ნაცვლად ხალხის მიერ არჩეული საარჩევნო კოლეგია აირჩევს. მივიღებთ პროპორციულ წესით შერჩეულ დეპუტატებს და აი ესეთი პარლამენტი იქნება, აღარ იქნება ერთპარტიული პარლამენტი და სწორედ ის თავარი მნიშვნელოვანი რაც აქვს ამ კონსტიტუციას, ის რომ მაგალითად თავრობის პასუხისმგებლობა პარლამენტს შეუძლია მარტივად დააყენოს გარკვეულ დროში და უმრავლესობა თუ ახალი შეიკრიბება, მას ექნება შესაძლებლობა თავრობა შეცვალოს. ამის რეალური შესაძლებლობები იქნება 2024 წლიდან. ის რაც უზენაეს კანონში ახალია, ოპოზიციისთვის ერთპარტიულობას და დემოკრატიის ნაკლებობას ნიშნავს. პარტიები ცვლილებების დროსაც და დღესაც მთავარ აქცენტს პრეზიდენტის არჩევის წესის ცვლილებასა და პროპორციული სისტემის გადავადებაზე აკეთებენ. მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა და ეს ამარჩევნებმაც აჩვენა მომხრია პრეზიდენტის პირდაპირი არჩევის ინსტიტუტის, რომელიც უქმდება ამ კონსტიტუციით 6 წელიწადში, ხომ? 2024 წელს. აბსოლუტური უმრავლესობა ადამიანების მხარს უჭერს პროპორციულ არჩევნებს და ეს 2020 წელს და ეს არ არის გათვალისწინებული ამ კონსტიტუციით. კიდევ ბევრი საკითხი. რა თავარია სასამართლო და სხვა მიმართულები ჩვენი ინიციატივები, რომელიც უნიკალური იყო, ყველაფერზე უარი თქვა ქართულმა უცნებამ და რა გააკეთა? შექმნა დოკუმენტი, რომელიც მხოლოდ მათ პერსონალურ ინტერესებს ემსახურება. საპარლამენტო ქალაქის ცვლილება, ქორწინების დეფინიცია, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწების უცხოელებზე გაყიდვის მორატორიუმი, საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ცვლილებებისა, რომლითაც ავტორები ამაყობენ.
Am Politikur zalas, sore damsakit, handa kaushebit, mašin, khari arda uchiles, am modelze gadasas. Uzenaesi kanonis akhali redaktsiis amokmedebis pirveli etapi 16 dekembers itsqeba, bolo etapi ki 2030 tseli ikneba, soret 11 tslis shemdeg gadasakhadebis gazrda kveqanashi referendumze damokidebuli agar ikneba. Mi uchodzę do misji, a romukę orykuję. Inauguracja jest odgłos nobili, a nacjonalna mozdrawobam. Rogoc musał odnęli. Ku akcji czas atarobat zore tis lokacja ercia. Romeris tekusmet dekember. Sachem cipu datuis sam sachulma unda ga kontrolos. Nacjonalny mozdrawobis tuis alternatywuli odgłos. Romeris mat tella wismeriam. Ku szesta waza mi uchę beliada. Michał Saka szulis tana gundelebi gegmebis. Szetsulas arapireben. Martueli partia. Amadamiane bizgam provokacje psargamuri tschaustum ca ambosrom. Inauguracja mszuit garemosi czajulis. Ta nacjonalny mozdrawoba ku ernis tris Cesrix vs. Amjera Cetris. Arerti alternatywuli shetaozebis miuchedaot inauguratsiamde randomime dghit adre natsionaluri mozdraoba Telavshi saprotesto aktsiis adgilis shetsulas arapirebs. Opozitsiur partiashi amboben rom shvidobian aktsias tsentralur moedanze ar gegmaven da shesabamisat khelsats arawis sheushlian. Georgi Vashadze alternativul shetaozebas itsuneps da ambobs rom Telavis meris gansasazghri araris sat chaatarebs aktsias opozitsia. Mas aranei ukleba ara aks rame aguigzalosan daushoas es chveni ukleba shevatkhobinot da chven ais ukleba rogorc kanonit aris gatvalisnebuli gamoviqenet akve minda khaze gausva rom Telavshi tsentralur moedanze sadats mat aks khodasqva ghonizebebi dagegmili pirdapir chven ro ar shegveshala am ghonizebebisvis kheli tsentralur moedanze amas ar vaketebt vaketebt ik sadats araferi ar aris dagegmili Telavis merma dghes natsionalur mozdraobas ganumarta rom is adgilisa da inauguratsiis dghes aktsia daanos da sakhmtsipo datsvis kontrolis zonashia. Inauguratsiis protsess ki araerti kveqnis stumari esreba. Soret amiton protestis iniciatorebs stkhova Kostavas kuchaze gadainaslon. Am ghonisiebashi igebs monatsileobas aseve utsqoveli delegatsiebi. Aseve chven konstatatsia gaviarit shesabamis samsakhurebtan romlebits akhortsieleben tvkat am ghonisiebis. Datsvas da usaptkhovebas akhedan gaomdinare vinaidan es adgili moekca am zonashi chven shevtavazet mat ratkmaunda sva adgili alternativuli adgili es aris Kostavas kuchaze 9 aprilis memorialis mimdebare territoria sadats mat sheudzliat ratkmaunda gantavsena gamokhaton tavisi adgili Kartuli otsneba inauguratsiis dghes opozitsiuri partiis mkhridan provokatsiebs ar gamoritsxavs Tumsa parlamenti samjdomari atskhadebs rom miuchedavad amisa Telavshi 16 dekembers ghonizeba mshvidobian garemoshi chaiulis. Provokatsiebis moqoba es aris natsmozdraobis kholtsera, tumsa chven vart ak imistvis, rom akvetot aseti provokatsiebi da damertsmunet rom inauguratsia chaiulis dabrgolebebis gareshe. Შეიძლება იყოს გარკვეული პროვოკაციები, თუმცა ამას შევხვდებით სათანადოდ ისე, როგორც არის საჭირო და ისეთი სტილით, როგორც ჩვენ დავნერგეთ 2012 წლის შემდეგ. 16 დეკემბერს ნაციონალური მოძრაობა ძალა ერთობაშიას მხრიდან შესაძლო პროვოკაციებზე საუბრობენ უმრავლესობაშიც, თუმცა ამბობენ რომ სამართალდამცველები როგორც სტუმრების, ასევე მასპინძლების და აქციის მონაწილეების უსაფრთხოებას დაიცავენ. Mobilizowali ich na bunebrewia, samarodnowcowi, szesabamisi, strukturebi, ta szesabian maksymalura tronga, bo to nie byśmy prowokacjami, angoniarum, ich szekrebili, adamianebi, imisus midiodnerum, adamians, prowokacjami, a to nie szeliba, mati liderebi, surwili, uprowa, magrama, maze, sazugadowi, iznacy, romer, czynka, gaskowa, sapreksireps, arcawa. Telavis municipality, tawazops, stor, racjonal, gadacz, metilebas, da sam tu harwaru, amas. Არიზიარებენ პროვოკაციები ხელწერა მაგათი თვითონეს დამოკიდებულება საერთოდ ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესებისადმი ჩვენთვის ცნობილია სიახლე არ არის და არ ამგონია რომ პროვოცირების
პროცეს პროვოკაციული პროცესების განვითარების რესურსი კონდეთ. Საპროტესტო აქცია და ხმაური ინაუგურაციის დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ ჯერ კიდევ მაშინ დაანონსა, როცა გარკვეული არ იყო ღონისძიება თბილისში გაიმართებოდა თუ თელავში. ინაუგურაციის ადგილის დაზუსტების შემდეგ ოპოზიციას გეგმები შეეცვალა და პროტესტისთვის მხოლოდ თელავში ჩასვლა დაანონსა. Ევროსასამართლოს უარი რუსულ სარჩელებს 3000-ზე მეტი სარჩელიდან, რომელიც რუსეთის მოქალაქეებმა სტრასბურგში შეიტანეს და 2008 წლის ომს ეხება. ევროსასამართლოს დამატებითი შეკითხვები მხოლოდ 10 საქმესთან დაკავშირებით აქვს. თბილისში მიაჩნიათ, რომ ევროსასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები პირდაპირ მიანიშნებს, რომ საერთაშორისო საზოგადოებისთვის არ არსებობს კითხვის ნიშნები თუ ვინ იყო 2008 წელს აგრესორი. ნატა მახოლაძე ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ იყო ერთგვარი ისტერიული კამპანია, რომ მეტ რუსეთის მოქალაქეს შეეტანა ევროსასამართლოში სარჩელი საქართველოს წინააღმდეგ. თუმცა აპლიკანტები კონკრეტულ ფაქტებს ვერ უთითებდნენ, რატო იყვნენ ქართველი სამხედროები აგრესორები. შესაბამისად, ევროსასამართლომ უმეტეს მათგანზე გადაწყვეტილება უკვე გამოიტანა და დაუშვებლად მიიჩნია სარჩელების უმეტესობა. ქართული მხარე კი ამ დროისთვის უკვე ელოდება გადაწყვეტილებას ევროსასამართლოსგან საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ. უკვე ბოლო სასამართლოს ხდომა მაისში გაიმართა, ეხლა უკვე ევროსასამართლომ უნდა გამოიტანოს გადაწყვეტილება. საბარაოდოდ ეს მოხდება 2019 წლის განმავლობაში. საერთაშორისო საზოგადოებისთვის წინაპირობებიდან თუ ვიმსჯელებთ, უკვე კითხვის ნიშანი არ არსებობს თუ ვინ იყო აგრესორი 2008 წლის აგვისტოს ომის დროს. ევროსასამართლოში აგვისტოს ომზე რუსეთის მოქალაქეების სარჩელების რიცხვი განახევრებულია. სტრასბურგის საქმეებს ძირითადად დაუსაბუთებლობის გამოცნობს დაუშვებლად. ევროსასამართლომ უარი უთხრა მოქალაქე კუდუხოვას და ნანიევას, რომლებიც დოკუმენტებში მიუთითებდნენ, რომ ქართველი სამხედროების ქმედებებით მათ სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრა, ხოლო ქონება განადგურდა. საქმეზე ჯიოევა საქართველოს წინააღმდეგ კი სასამართლო მხარეთა პოზიციებს მოისმენს. 3000-ზე მეტი სარჩელიდან, რომელიც რუსეთის მოქალაქეებმა სტრასბურგში შეიტანეს, ევროსასამართლოს დამატებითი შეკითხვები მხოლოდ 10 საქმესთან დაკავშირებით აქვს. მიუხედავად იმისა, რომ აპლიკანტებმა განიცადეს დიდი გასაჭირი, მათი მდგომარეობა არც იმდენად მძიმე იყო, რომ მათი უფლებები შელახულიყო. ასევე დადგინდა, რომ აპლიკანტმა ვერ წარმოადგინა მათი ქონების განადგურების ან დაზიანების პირველადი მტკიცებულება. ყველა აპლიკანტს კონფლიქტის დროს სხვა ქვეყანაში გადასვლა მოუხდა, რასაც სტრესი და დისკომფორტი უნდა გამოეწვია, მაგრამ ეს ვერ ჩაითვლება მერვე მუხლის დარღვევად. Ეს ნიშნავს იმას, რომ ამ საქმეზე გამოტანილი გადაწყვეტილებები ჩვენ მომავალშიც დაგვეხმარება, რომ სიმართლემ იზეიმოს. სიმართლე არის ის, რომ ამ ომის დროს ქართველთა ეთნიკური წმენდა ჩატარდა და არა პირიქით, და რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ფაქტებით დავამტკიცოთ თუ რა მოხდა აგვისტოს ომის დროს საქართველოს ტერიტორიაზე, როდესაც ქართული სოფლები დაიცალა და ჩვენ მივიღეთ უფრო მეტი დევნილი, როდესაც ჩვენი ტყვეები შეიპყრეს, აწამეს და არაერთი მათგანი მოკლეს. ძირითადად აქცენტი გაკეთებული იყო, რომ ქართული მხარის სამხედრო მოქმედებებმა მათ შეუქმნა, მათ სიცოცხლე შეუქმნა საფრთხე და აგრეთვე არასათანადო მოპყრობის ზღვარსაც აღწევდა ეს ქმედებები და აგრეთვე აქცენტი გაკეთებული იყო საკუთრების დაზიანებაზე, თუმცა არც ერთი ამ მუხლის ფარგლებში არ ჩათვალა სასამართლომ სარწმუნოდ. საერთაშორისო სასამართლოებში სახელმწიფო წარმომადგენლობის დეპარტამენტის თავმჯდომარე, რომელიც ევროსასამართლოში წარდგენილ დოკუმენტებს კარგად იცნობს, დარწმუნებულია, რომ სტრასბურგი რუსეთის ბრალეულობას დაამტკიცებს. ქართული მხარე საქმეზე საქართველო რუსეთის წინააღმდეგ გადაწყვეტილებას მომავალ წელს ელოდება. სახელმწიფოთა შორისო სარჩელის გარდა ევროსასამართლოში საქართველოს მოქალაქეთა სარჩელებიც არ შესული. ფაქტობრივი მასალები ისკანდერების ფრაგმენტების საქმის გარდა მოქალაქეების მკვლელობას და წამებას მოიცავს. ჩვენ გვაქვს მოლოდინი საკმაოდ დიდი იმედი, რომ სასამართლო რუსეთის ფედერაციის პასუხისგებლობას ამ ომის ფარგლებში დაადგენს არაერთი მუხლის საფუძველზე. ყველა პროცედურული მოქმედება დასრულებულია და ბოლოს ხდომაც მაისში გაიმართა. ეხლა უკვე სასამართლოს ჭირდება დრო იმისთვის, რომ დაწეროს უშუალოდ მიღებული გადაწყვეტილება და ამის გამოქვეყნება მოახდინოს, რისთვისაც პრინციპში უკვე 2019 წლიდან ნებისმიერ დროს უნდა ველოდოთ ჩვენ. ერთი ბომბი ჩამოვარდა ამ სახლის ეზოში. ქალი დაიჭრა მუცლის არეში და სახსაც ხომხედავთ, რომ განადგურებული და დანგრეულია. ტყვიავს დღემდე ეტყობა რუსული ბომბების კვალი. ადგილობრივები ყვებიან, რომ ის რაც ბომბებს გადაურჩა მოროდიერებმა გაანადგურეს. სისხლიანი დღეების ქრონიკები ტყვიავში მკვლელობებს და წამებას იტევს. მოვიდნენ შეიარაღებულები, მანქანებით დადიოდნენ და ვისაც ხედავდნენ ხალხსა ესროდნენ პირდაპირ.
so ჩვენ სოფელში ტყვიავში სულა 12 კაცი მოკლეს უმიზეზოდ ქუჩაში რომ დაინახეს როგორც აი რა ვთქვა ენაც არ მიბრუნდება აი ეგრევე უბრალოდ როგორც ძაღლებს თუ გარეულ მტაცებლებს ესროლოს ვიღაცამ აი ეგრე ესრობდნენ და ხოცავდნენ ორი თვითფრინავი წამოვიდა ერთი აღმოსავლეთის ხიდან მეორე დასავლეთის ხიდან ფაქტიურად სამი ბომბი ჩამოაგდეს ერთი ჩამოაგდეს აქედან სადაც ჩვენ დგევართ 50 მეტრში ერთი აქ 15 მეტრში და ერთი ამ სახსრეც საშინელი ტვერი შიში პანიკა ყველანი მომსწრეები ვართ ამისა როგორი ტაცებდნენ როგორ მარადიერობდნენ როგორ ყაჩაღობდნენ ფაქტიურად რამდენიმე ადამიანი სახლის უკან ვიმალებოდით ბაღებში მართალ გუნჩი მიაჩნიათ რომ ევროსასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები პირდაპირ მიანიშნებს რომ საერთაშორისო საზოგადოებისთვის არ არსებობს კითხვის ნიშნები თუ ვინ იყო აგრესორი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება რომელიც მიღებული იქნა სტრასბურგის მიერ რა თქმა უნდა ეს გადაწყვეტილება ზოგადად ეფუძნება იმ რეალობას რომელიც იყო 2008 წელს ჩვენ ყველამ ვიცით რომ აგრესორი იყო რუსეთის ფედერაცია ამ ომში და ზუსტად ამას ასახავს რა თქმა უნდა სტრასბურგის გადაწყვეტილება თუმცა ამ გადაწყვეტილებას შეიძლება სათანადო ძალისხმევა ქართული ხრიდან კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას რომ ის უსაფუძვლო ბრალდებები რაც რუსეთის მხარის ხრიდან მოდის თითქოს ქართულმა ხელისუფლებამ საქართველოს ხელისუფლებამ ადამიანის უფლებების უხეში დარღვევები აწარმოა 2008 წლის ომის დროს ეს არის ცხადია ყველანაირად უსაფუძვლო და ზუსტად ეს დაადასტურა სტრასბურგის სასამართლომ 2008 წლის აგვისტოს რუსეთ-საქართველოს ომში საქართველოს თავდაცვის სამინისტროს 170 მოსამსახურე, შინაგან საქმეთა სამინისტროს 14 თანამშრომელი და 224 სამოქალაქო პირი დაიღუპა. დღის სხვა თემები ახალი დეტალებით თეიმურა ზაბაზოვის საქმეში მანეულის ყოფილი მერის ვერსიით. დაზარალებულმა ალახვერდიევმა მასზე შური იძია და ძალადობის დამკვეთად ის მიზანმიმართულად დაასახელა. აბაზოვი მისთვის წარდგენილ ბრალდებას კატეგორიულად არ ეთანხმება და აცხადებს, რომ საქმეში არსებული ერთადერთი მოწმე იტყუება. მანეულის ყოფილი მერი, რომელიც დამამცირებელ და არაადამიანურ მოპყრობაშია ბრალდებული, სასამართლომ გირაოს 10,000 ლარის სანაცვლოდ გაათავისუფლა. მასთან ერთად ამ საქმეში პარლამენტის დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან აზერ სულეიმანოვიც ფიგურირებს. ძალიან მწუხარა რომ მსგავსი პროვოკაციისგან მიწევს თავის დაცვა. მარნეულის ყოფილი მერი არაადამიანური მოპყრობის საქმის ახალ დეტალებზე საუბრობს ვრცელ ინტერვიუში თემურ აბაზოვი ყვება რომ დაზარალებული ელჩინ ალახვერდიევი მარნეულის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციაში სამსახურის სათხოვნელად რამდენჯერმე მივიდა თუმცა აბაზოვის თქმით ალახვერდიევს არც დიპლომი აქვს და არც სახელმწიფო ენა იცის რის გამოც მას დასაქმებაზე უარი უთხრა ბრალდებული მერი გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლების შემდეგ ამბობს რომ დაზარალებულმა ალახვერდიევმა მასზე შური იძია და ძალადობის დამკვეთად ის მიზან მიმართულად დაასახელა. ჩემი მონაწილეობა იქ არ ყოფილა. ეს იყო პროვოკაცია. მე მინდა გითხრათ, მარტო ჩემი ოჯახის წევრი შეურაცხყოფა არ იყო, ასევე იყო მთელი ქართული ოცნების მომხრეების შეურაცხყოფა. შესაბამისად, იქ რა მოხდა, ვინ იყო, ვინ გააკეთა, მე სახელმწიფოში არ ვარ, არ აღმოჩნდა ჩემი თითი სანაბეჭდები. ხმაურიან საქმეში მტკიცებულებების არარსებობაზე საუბრობს თემურ აბაზოვის ადვოკატიც გაგი მოსიაშვილის თქმით პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებების გამოკვლევის შემდეგ გამოიკვეთა რომ საქმეში მტკიცებულება მხოლოდ დაზარალებულის ჩვენება საგამოძიებო ორგანოს ბრალის წარდგენის სახელმძღვანელოდ აქვს ერთადერთი პირის ჩვენება სხვა სახის მტკიცებულებები ბრალდების მხარეს არ გააჩნია შესაბამისად საქმის არსებითი განხილვის ეტაპზე ჩვენ მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას რასაც ვთქვია თემურ აბაზოვის უდანაშაულობის საკითხის დადგენა შვიდთვიანი პატიმრობის შემდეგ მარნეულის ყოფილი მერი ადვოკატი შუამდგომლობის საფუძველზე გაათავისუფლეს დაცვის მხარემ პატიმრობის შეცვლა 10,000 ლარიანი გირაოთი მოითხოვა რასაც ბრალდება დაეთანხმა დამამცირებელი და არაადამიანური მოპყრობის საქმეზე ათობით მოწმე გამოიკითხა მათ შორის ისინიც ვინც აბაზოვის მხრიდან ალახვერდიევის დამცირებაზე საუბრობდნენ თუმცა საქმის პროკურორს მედიასთან დღეს კომენტარი არ გაუკეთებია უწყების მიერ გავრცელებულ განცხადებაში კი წერია რომ აბაზოვის მიერ მტკიცებულებების განადგურების საფრთხე აღარ არსებობს. რადგან ძირითადი მოწმეები უკვე გამოკითხული იყო და ასევე გამოკვლეული იყო ძირითადი წერილობით მტკიცებულებები და არ არსებობდა ბრალდებულის მხრიდან ზემოქმედების საფრთხე მოსამართლემ დააკმაყოფილა დაცვის მხარეს შუამდგომლობა და 10,000 ლარის გირაოს სანაცვლოდ შეცვალა აღკვეთის ღონისძიება. საქმეზე გრძელდება არსებითი განხილვა.
Kommentar Saraketeb Sarts Dazarale Bulitum Elchin Alachwerdievi Sakmis Pirol etabze imediskuiram exkluzivurat chatsera. Dazarale Buli interviewshi detalurat ixseneps, ra moxta Marneulis tsentrshi da ra roli hkonda Abazovs mizdamtsirebashi. Nationaluri Mozdraobis ofisidan Temur Abazovis brzanebit mimiqvanes restoranshi, saidanats gamovida Abazovi. Me mas bodishi mouvkhade, tumtsa miukhedavad amisa man shemapurtkha, damartqa da daitsqo gineba. Shemdeg Temur Abazovma Ilkham Guliyevs utkhra, mankanidan botli da prezervativi moetana, apirebnen rom tsudi ragatseebi gaeketebinat. Temur Abazovis xma oriani sakmis ganxilva gadamtsqvet etapze gadadis datsvis mkharis mtkitsebulebata gamoklavis shemdeg mkhareebis sabolo sitqvas itqvian da musamartle ganachens gamoatsxadebs. Marneulis qopil mers bralis damtkitsebis shemtkhovashi 10 tslamde patimroba emukreba, kholo dazaralebulis tsemashi braldebul parlamentis tsevs partia Irtiani Natsionaluri Mozdraobidan Azer Suleimanovs 2 tslamde tavisuflebis aghkveta is brals araghiarebs, tumtsa gamamtqunebeli ganachenis shemtkhovashi opozitsia Deputats mandatis datmoba moutsavs. Arasrozulavanta danashaulis morigi shemtkhova mozardebma amjerat Rustavshi teknikis magazia gakurtes shemtkhova shartavas gamzerze moxta. Isini magaziashi shenobis ukana mkhridan panjridan shevitnen. Tsaghebulia 20-amde mobiluri telefoni shinaga sakmeta saministros informatsiit arasrozulavnebi identifitsirebulni arian da faktze daqebulia gamotsieba. Randenime arasrulzlovani teknikis magaziashi daakhlobit dilis 8 saatze sheijra. Mozardebma shenobashi sore dam panjridan misi chamtskhrevis shemdeg sheaghtsies da magaziidan 19 telefoni tsaiges. Samsakhurs ro gamoedi, politsiis mankhnebi gadaketili iqo shesasvleli. Me rogorc vitsi mesami aris. Es iqo mesami shemtkhova. Ეს ტექნობუმის რუსთავის ფილიალის ძარცვის უკვე მესამე შემთხვევაა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, არასრულწლოვნები უკვე იდენტიფიცირებულები არიან. Წელს მოზარდების მიერ სხვადასხვა დაწესებულებაში შეჭრის არაერთი ფაქტი დაფიქსირდა. Ობიექტებიც განსხვავებულია. Მოზარდები რამდენიმე წუთში ახერხებენ როგორც ტექნიკის მაღაზიის, ასევე სუპერმარკეტისა თუ ავეჯის სახლის გაძარცვას. Ასეთი შემთხვევების უმრავლესობის მთავარი მონაწილეები 14 წლამდე ასაკის ბავშვები არიან. Სწორედ ის მოზარდები, რომლებზეც სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა არ ვრცელდება. Როგორი უნდა იყოს პრევენციისა და არასრულწლოვნების მიერ ძარცვის ფაქტებზე ეფექტიანი რეაგირების ხერხები, ამის შესახებ კანონმდებლები საუბრობენ. აქ უნდა მოვიფიქროთ, დავხვეწოთ ისეთი ქმედითი მექანიზმები, რომელიც ერთი მხრივ თანაშაულის პრევენციას უზრუნველყოფს და მეორე მხრივ იმ ბავშვებს, რომელიც სამწუხაროდ დანაშაულს ჩადიან, ბავშვები არიან და მომავალს, როდესაც ისინი ჩამოყალიბდებიან, გაიზრდებიან, არ დაუკარგავს და ბავშვობაში ჩადენილი დანაშაული მათ ცხოვრებას არ შეცვლის. Arasrulzlovanta martlmsadjulebis programis khelmzghaneli Theona Kuchava arasrulzlovanta mier zartsvis faktebis sigrmiseuli shestavlis autsilebobaze saubrobs. Ambobs rom mozardebis saqiroebebze stori reagireba unda moxtes. Am shemtkhovashi, rodesas 14 tslamdi anu sisghlis amartlis pasukhisgveslobis asaks miugtsevel, bavshobze saubrot, am shemtkhovashi tsamqani funktsia aks ganatlebis sektors, vtskvat sotsialuri datsvis bavshta datsvis reagireba storet მათი მხრიდან უნდა მომდინარეობდეს. დაგეგმილია რეფერალური ცენტრის შექმნა, სადაც მოხდება ამ ბავშვების საქმეების გადამისამართება, თითოეული ბავშვის საქმის სიღრმისეული შესწავლა და შემდეგ უკვე შესაბამისი ჩარევების განხორციელება. კონცეფციის ფარგლებში მოხდება არასრულწლოვნების ბიოფსიქოსოციალური შეფასება სოციალური მუშაკის მიერ, შემდეგ მულტიგუნდის გადაწყვეტილებით მოხდება უკვე კონკრეტული სერვისების შერჩევა, რომელიც სერვისები ის ფარგლებში სამარცხულწონებს დაეკისრებათ ვალდებულება. ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა პროგრამები, სატრენინგო პროგრამები, ფსიქოლოგის მომსახურება და ასე შემდეგ. შეიძლება იყოს სხვადასხვა სახის ტრენინგები და მსგავსი სახის პროგრამები. ასევე ცენტრში იმუშავებს ფსიქოლოგის მომსახურებაც, რომელიც დაეხმარება მარცხულწონებს. იუსტიციის სამინისტრო ახლა პროექტის ბოლო დეტალებზე მუშაობს და ის მთავრობას უახლოეს მომავალში წარედგინება. Gripis virusebi da medikosebis rchevebi am da sva temebit randomime tsutshi davkundebit pirdapir etershi.
Reklamis შემდეგ ჩვენ კვლავ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Დაავადებათა კონტროლის ცენტრი გრიპის შემთხვევების მატებას დეკემბრის ბოლოდან ვარაუდობს. Სწორედ ამიტომ სეზონური გრიპის პრევენციისთვის მედიკოსები მოსახლეობას დროულ ვაქცინაციას ურჩევენ. Რისკ ჯგუფში ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტები არიან. Წელს პირველად უფასო ვაქცინაციის პროგრამით 41,000 ადამიანმა ისარგებლა. Magali temperatura, ხველა, ყელის ტკივილი და ღებინება, ყველა ეს სიმპტომი სეზონური გრიპის ვირუსის დროს ვლინდება. Respiratoruli დაავადებების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ზამთრის პერიოდში ფიქსირდება. Აღნიშნული სიმპტომების შემთხვევაში სპეციალისტები მოქალაქეებს ურჩევენ, რომ ექიმს დროულად მიმართონ. Ქურნალობა არის სიმპტომური თერაპია. Თუ კი ბატონო, თუ ვერ ემორჩილება სიცხის დამწვავ საშუალებებს და სწორედ გრიპის პირველ და მეორე დღის განმავლობაში ყოველ 4 საათში შეიძლება ავიდეს 41-მდე ტემპერატურა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია გაორმაგებულად ჩავრთოთ სიცხის დამწვავი საშუალებები, განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებში. Virusული ინფექციის გავრცელების თავიდან ასაცილებლად ექიმები დაავადებულებს შინ დარჩენას ურჩევენ. Ადამიანები, რომლებიც არიან ავადდა და აქვთ გრიპის მაგვარი დაავადების სიმპტომები, უნდა დარჩნენ სახლში. Ეს ნიშნავს სივრცეების ხშირ განიავებას, სადაც ვართ ჯანმრთელი ადამიანები და მით უმეტეს იქ, სადაც არის დაავადებული ადამიანი, ჩვეულებრივი სველი წესი დაალაგებას სივრცეების და ზედაპირების, რომლებსაც ხშირად ვეხებით ადამიანები და ხელების ხშირი დაბანა. Gripis virusis prevenciistvis daavadebata kontrolis tsentri mokhalakebs vaktsinatsiisken moutsodebs. Sezonuri gripis vaktsinatsiistvis sakhelmtsipo magali riskchupi gansazgvra, romolshits khronikuli daavadebebis mkhone patsientebi shedian. Gripze atsra qolotvis sheileba. Pigis periodi chveulebri varis kholme da tselsats velodebit, ro pirveli iseti agon dazian didi pigi ar ikneba, ikneba dekembris albat bolo kvira. შემდეგ ისევ მოიკლებს და შემდეგ თებერვლის ბოლოს მარტის დასაწყისში იქნება მეორე ასე ვთქვათ მატება, თუმცა ეპიდემიურ ზღვარს ასეთ ვარიანტში არ გადააჭარბებს. 38 წლის სერგო ავეტისიანმა უფასო ვაქცინაციით უკვე ისარგებლა. ერთი თვის წინ მან პრევენციის ზომები პირველად მიიღო. დაახლოებით ერთი თვის წინ გავიკეთე. გარშემო ბევრი მეგობარი ახლა ამ ვირუსი და იმი დაავადებულია, ჩემთან მოდის ურთიერთობ და ახამდე არ, ну, ესე ვთქვათ, პრობლემა არ მქონია. Წელს პირველად უფასო ვაქცინაციის პროგრამით 41,000 ადამიანმა ისარგებლა. კერძო კლინიკებს კი სეზონურ გრიპზე ვაქცინაციისთვის 5,000-დან 10,000-მდე მოქალაქე მიმართა. Ქუჩური გარჩევის სისხლიანი დასასრული დაჭრილია 4 ადამიანი, მათ ცივი იარაღი ჭრილობები გუმკერდისა და ფეხის არეში მიაღენეს. მიზეზი თბილისის ერთ-ერთ ღამის კლუბში დაწყებული კონფლიქტია. პოლიციამ ერთი მოქალაქე უკვე დააკავა, გამოძიება ამ დრომდე გრძელდება. ტატიშვილის ქუჩაზე სისხლიანი გარჩევის კვალი ამ დრომდე შემორჩა. 4 ახალგაზრდა მამაკაცი ცივი იარაღით სწორედ ამ ტერიტორიაზე დაჭრეს. ინციდენტის მონაწილეებს შორის კონფლიქტი ტატიშვილის ქუჩაზე მდებარე ღამის კლუბში დაიწყო და ქუჩაში გაგრძელდა. კივილი იყო და მანქანების ხმა იყო და პოლიცია მოვიდა და სასწრაფოები მოვიდა და წაიყვანენ. და რა მოხდა რეალურად? დაჭრილია 4. გოგოები გარეთ და საშინელი კივილის ხმა. გავედი ჩვენი მეზოს გარეთ და შევხედე და სავსე იყო პოლიციით. დაჭრილი ახალგაზრდების დასახმარებლად სასწრაფო სამედიცინო დახმარება თვითმხილველებმა გამოიძახეს. მათი თქმით, შენიშნეს ისიც, როგორც ცდილობდა კონფლიქტის ერთ-ერთი მონაწილე სისხლიანი დანის დამალვას. დაჭრილებიდან 3 კლინიკაში ტაქსით მოქალაქეებმა გადაიყვანეს, ერთი კი სასწრაფო დახმარების ბრიგადამ. ხმაური რო გავიგე და ბავშვმა გადაიხედა, ვაიმე სისხლი გადისა ბარძაყიდან და სისხლა დაიცლებაო. და იმტო დარეკა. კლუბიდან დაიწყო, თაკაც ამობდნენ. იქიდან გამოვიდა მთლიანი ბანდა, აი ბევრნი და მე გააგზელეს აქ. დანა ის როლესო, კედეს მოხდაო თუ რაღაცა ძირს დაეცაო და მე ისევ თვითონ აიღეს. 26 წლის გოგი თორიას, ძმებს 24 წლის დავით ღურცკაიას და 27 წლის თემურ ღურცკაიას. ნაკვეთი ჭრილობები გულმკერდისა და ბარძაყის არეში აქვთ. ბარძახშია დაჭრილი 20 წლის გოჩა კორძახიაც. კორძახიას დედა ყვება, რომ მის შვილს, რომელიც მეგობრის დაბადების დღეზე იმყოფებოდა, არ ახსოვს როგორ დაიწყო ჩხუბი. ბავშვი დაბადების დღეზე იყო წასული და მიერეკა, რომ დედა თუ დათავარ სასწრაფოს მიყევარ. გარეთ უკვე ჩაცმულები გარეთ გამოდიოდნენ, სახლში უნდა ჩამჯარდიყვნენ ტასში და უნდა წამოსულიყვნენ სახლში. მეტი არაფერი. აი მაგ დროს როგორ მოხდა ეს ბავშვი, ან როგორ დანა, როგორ დაარტყეს, რამე არაფერი არ იცის. ახალგაზრდა მამაკაცებს ჩაუტარდა სხვადასხვა დონის ქირურგიული ჩარევა შესაბამისად. გადაყვანილია განყოფილებაში და უგრძელდება პალატო რეჟიმში მკურნალობა. მათი მდგომარეობა ამ წუთისთვის დამაკმაყოფილებელია.
დაჭრილი სამართალდამცველებმა უკვე გამოკითხეს მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. მომხდარიდან მალევე სამართალდამცველებმა 20 წლის გივი დრობი შევიდააკავეს. გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით მიმდინარეობს. გაიზარდება თუ არა ბრალდებულთა რიცხვი, ეს გამოძიების პროცესში გაირკვევა. საგამოძიება მოქმედებები ამ დრომდე აქტიურად მიმდინარეობს. Თბილისის ბიზნესის სახლის თარჯიმნები კომპანიის ხელმძღვანელობას თაღლითობაში ადანაშაულებენ. დასაქმებულები ამბობენ, რომ უკვე თვეები ანაზღაურება არ მიუღიათ და მენეჯმენტი მათ ამ თანხის ორ წელზე გადანაწილებას თავაზობს. თარჯიმანთა უფლებების დამცველებმა უკვე მიმართეს ფინანსურ პოლიციას და კომპანიის ხელმძღვანელთათვის პასუხისმგებლობის დაკისრება მოითხოვეს. თბილისის ბიზნესის სახლში კი ამბობენ, რომ 12 მომჩივან თარჯიმანს ფინანსურ დავალიანებას 25 დეკემბრამდე გაუსტუმრებენ. 12 თარჯიმანი თბილისის ბიზნეს სახლს თაღლითობაში ადანაშაულებს. ადამიანები, რომლებიც წლებია კომპანიასთან კონტრაქტის საფუძველზე თანამშრომლობენ, ამბობენ, რომ კუთვნილ ანაზღაურებას ძირითადად დაგვიანებით იღებდნენ, მაგრამ ბოლო რამდენიმე თვეა თბილისის ბიზნეს სახლი მათ გასამრჯელოს საერთოდ არ უხდის. მომსახურების ანაზღაურება მოხდება ეტაპობრივად, არამედ ყოველი მეორე თვის დასაწყისში, სავარაუდოდ 11-15 რიცხვებში. ეს არის ხელშეკრულების თანახმად მათი მოვალეობა, რომელიც უნდა შეესრულებინათ, მაგრამ არ შეასრულეს. 2015 წლის 2018 წლის სექტემბრის ჩათვლით მხოლოდ ორჯერ მოახდინეს დროული ჩარიცხვა თანხის. მუშაობ ამ ფირმაში 2015 წლის აპრილიდან. ამხრის განმავლობაში სულ სამჯერ მქონდა ჩარიცხული თანხა თავის დროზე დანიშნული ყოველთვის დაგვიანებით. თბილისის ბიზნეს სახლი წლებია სახელმწიფო უწყებებს თარგმნელობით მომსახურებას უწევს. არასამთავრობო ორგანიზაცია სოლიდარობის ქსელის იურისტები, რომლებიც დასაქმებულთა ინტერესებს იცავენ, ამბობენ, რომ კომპანია დამკვეთისგან თანხებს დროულად იღებს, მაგრამ თაღლითური მეთოდებით გამდიდრება ცდილობს. ჩვენ გავაგზავნეთ წერილები ფინანსთა სამინისტროს საგამოძიების სამსახურში, სახელმწიფო აუდიტის სამსახურში და სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში, რომელზეც ხელი მოაწერეს დაზარალებულმა თარჯიმნებმა. ამასთან ერთად ჩვენ მივმართეთ ყველა სახელმწიფო სტრუქტურას, რომელთანაც ერთხელ მაინც ქონია შეხება თბილისის ბიზნეს სახლს, რათა თვითონ ეს სახელმწიფო სტრუქტურების დაინტერესდნენ. რატო ხართ ასე მოტივირებული თქვენ ახლა? იმიტომ რომ ხელფასი მათ ასაღები მიუტევა მოტივირებული. ეს არის რეალური. იმიტომ რომ მოუდგა რაღაცა მათ ყვირებენ. დღეს თბილისის ბიზნეს სახლში 1046 თარჯიმანი მუშაობს. კომპანიის დირექტორი ამბობს, რომ დავალიანება სრულად დეკემბრის ბოლომდე გაისტუმრებს. გიორგი გაგნიძის თქმით, ფინანსური პრობლემების გამო ანაზღაურების დროულად გაცემა გვიანდებოდა, თუმცა თანამშრომელთა პროტესტის უკან კონკურენტ კომპანიას ხედავს. მიზეზი არის ჩვენი კონკურენტი, რომელიც, როგორც ვიცით, ეს თარჯიმნები არიან, მათანს მუშაობენ. შესაბამისად, წლების განმავლობაში გვებრძოდა სხვადასხვა არაკეთილსინდისიერი ქმედებებით და, ასე ვთქვათ, მოახდინა ამათი თავშეყრა. ყველასთან ნათქვამი გვაქვს და შევპირდით, რომ დეკემბრის თვიდან, ვისაც ჰქონდა იმ რაღაც 1% თუ 2%, მთავარი პრობლემა ვისაც ჰქონდა, მათ უსწორდება თვეთოში უჯდებათ დეკემბრიდან ეს თანხა. ანუ პრობლემას ვერ ხედა ფაქტიურად რა. თბილისის ბიზნეს სახლის თანამშრომლების პრობლემებით შესაძლოა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის დაინტერესდეს. უწყებაში სოლიდარობის ქსელის განცხადება 6 დეკემბერს შევიდა. გოგონებს ძალადობის მცდელობის რამდენიმე შემთხვევაზე საუბრობს მოსახლეობა გლდანში. ისინი პოლიციას დამნაშავის დაკავებას თხოვენ. საქმეზე დაწყებულია გამოძიება. ამ დროისთვის სათვალთვალო კამერებიდან ამღებული ვიდეო მასალის ანალიზი მიმდინარეობს. 30 წლამდე მამაკაცი პირველად 8 დეკემბერს 15 წლის გოგონა სადარბაზოში ძალის გამოყენებით შეიყვანა, თუმცა საბედნიეროდ არასრულწლოვანმა გაქცევა შეძლო. მეორე შემთხვევა კი 12 დეკემბერს მოხდა, ამჯერად იმავე აღწერილობის მამაკაცმა 25 წლის ქალზე სცადა ძალადობა. მეზობლები ყვებიან, რომ მოძალადე ქალის ნათესავებმა დაიჭირეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ, თუმცა მან გაქცევა მაინც შეძლო. მე გავიგონე ხმა პირველი, რაც იყო ღამის 10:00-ით არ იქნებოდა, რომ არ გაუშვათ, მიშველეთ, არ გაუშვათ, დამეხმართ კიოდნენ და თვითონ ვისმისდებდნენ, ის ვეღარ დავინახე, მაგრამ დავინახე, როგორ გარბოდა ბები ამ გოგოს, დედა და ძმა და კიდე ერთ-ერთი მეზობელი, რომელმაც ფეხი დაუდო სადარბაზოში, როცა მორბოდა და წაიქცა ეს ბიჭი, მაგრამ ადგა და იმასთან ხესთან აქ თონესთან დაეწინეს და ცემეს, მაგრამ გაგვექცა ომერებოლოს, ესე თქვეს, პირზე ხელი ააფარა და უბრალოდ მანიაკი იყო, არ იყო ქურდობის მცდელობა და რაღაცა ცუდათ იყო რა ეს გოგო, ძლივს ლაპარაკობდა. 12 დეკემბრამდე კიდე ერთი შემთხვევა მოხდა, ვიღაცა გოგოს შეყვნენ დივტით სადარბაზოში. ესეც იქ ხდება, ძირითადად ასახელებენ 30 წლამდე ბიჭს.
2018 წლის 1 მაისიდან 1 დეკემბრის პერიოდში თამბაქოს მოწევის მონიტორინგი თითქმის 8000-მდე დაწესებულებაში განხორციელდა. შემოწმების შედეგად დადგინდა, რომ ძირითადად დარღვევები სამედიცინო, სასწავლო და საჯარო დაწესებულებებშია. მონიტორინგი თამბაქოს კონტროლის ჩარჩო კონვენციის იმპლემენტაციისა და მონიტორინგის ცენტრის მიერ განხორციელდა. Მიუხედავად დაწესებულებების როგორც შიდა ისე გარე პერიმეტრზე აკრძალულია, მონიტორინგის შედეგად ყველაზე მეტი დარღვევა ამ ტერიტორიაზე ფიქსირდება. Ах, გამოვყოფთ ყველაზე სისტემატური დამრღვევები და უფრო მეტად დამრღვევი ვინ არის, ხო? ეს გახლავთ ძირითადად სამწუხაროდ საგანმანათლებლო დაწესებულებები, ეს არის უფრო სკოლები, მინდა გითხრათ. იცით რომ სკოლის არ ამხოლოდ შენობაში, არამედ ტერიტორიაზეც არის აკრძალული და რაც შეეხება სამასპინძლო ბიზნესს, აქ გვაქვს 2%-იანი დარღვევა, ანუ 98%-ში ფაქტიურად სრულდება ეს კანონი. რაც შეეხება სახელმწიფო დაწესებულებებს, აქ 4%-ში გვაქვს დარღვევა და სამედიცინო დაწესებულებების 5%-ში. განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ მანდატური სამსახურის მიერ სკოლასა და მიმდებარე ტერიტორიაზე თამბაქოს მოხმარების ფაქტები კონტროლდება. მუდმივად ზრუნავენ მოსწავლეთა ცნობიერების ამაღლებაზეც. თითოეული ასეთი ფაქტის დაფიქსირების შემთხვევაში მანდატურის მიერ იწერება დარღვევის აღრიცხვის ოქმი, რომელიც რეაგირებისთვის გადაეგზავნება დირექტორს. ხდება რეაგირება ასევე საპატრულო პოლიციის გამოძახების მიმართულებით. არის ყველა სკოლაში ასეთი აღმძლავი ნიშნები და ამ ჩვენ ბოლონდროინდელი დაკვირვების შედეგად საკმაოდ შემცირებულია თამბაქოს მოხმარების ფაქტები სკოლებში. შვიდთვიანი მონიტორინგის შედეგად დარღვევები ბარ-რესტორნების მცირე ნაწილშიც გამოვლინდა. კანონის ამოქმედებამდე 8 თვით ადრე კი თამბაქოს მოწევა შიდა პერიმეტრზე ოფიციალურად მხოლოდ რამდენიმე დაწესებულება აკრძალა. ჩვენი სტუმრები ამ საკითხს არ შეხვედრებდნენ რამე გარკვეული წინააღმდეგობის პირიქით. სამწუხაროდ არის გარკვეული საზოგადოების მცირე ნაწილის მოქმედება, რომელიც ეწინააღმდეგება მოკლედ, მაგრამ ჩვენ თუ იმაზე ვიზრუნებთ, რომ ჩვენი მოქმედებით არ დავაზიანოთ სხვისი ჯანმრთელობა და ესეთი იქნება შეხედულება, გარკვეულწად აქ კითხვის ნიშანი აღარ უნდა დაისვას. Санкციებმა მომხმარებელთა ნაწილის უკმაყოფილება გამოიწვია სილამაზის სალონებში, თუმცა მფლობელებმა გამოსავალი მოძებნეს და როგორც მწეველთა, ისე არამწეველთა ინტერესების დასაცავად სპეციალური სივრცე მოაწყვეს. იყო თავიდან უკმაყოფილება, სიამოვნო სიტუაციები, მაგრამ გამოყავი კუთხე მწევლებისთვის და ამით ასეთვისი გადაიჭრა პრობლემა. თამბაქოს მოხმარების წინააღმდეგ აქტიურ კამპანიას ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიც აწარმოებს. მონიტორინგის შედეგების გათვალისწინებით ცენტრის წარმომადგენლებმა ის დაწესებულებები დააჯილდოვეს, რომლებიც თამბაქოსგან თავისუფალი სივრცის საუკეთესო მაგალითია. გამოვავლინეთ ის ორგანიზაციები და დავარქვით ასე ვთქვათ თამბაქოსგან თავისუფალი ორგანიზაციები, რომლებიც ძალიან პირნათლად ასრულებენ თამბაქოს კანონით დაკისრებულ ყველა ვალდებულებას. 95%-იანი აღსრულება გვაქვს 1 სექტემბრიდან, როდესაც უკვე შევიდა აბსოლუტურად საბოლოოდ ძალაში ეს თამბაქოს კონტროლის კანონი, დარღვევები მნიშვნელოვნად შემცირდა. დაავადებათა კონტროლის ცენტრის მონაცემებით საქართველოში თამბაქოს მოზრდილი მოსახლეობის 33% ეწევა, ხოლო 40% მეორადი კვამლის ზემოქმედების ქვეშაა. შედეგად თამბაქოს მოხმარების გამო საქართველოში წელიწადში 11400 ადამიანი იღუპება, აქედან 2100 მეორადი კვამლის, ანუ პასიური მოწევის მსხვერპლია. შინაგანსაკუთრება სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსნის ერეკლე კოდუას საქმეზე ბრალდების 2 მოწმე გამოიკითხა სპეციალური დანიშნულების რაზმის ყოფილმა თანამშრომლებმა. დეტალურად აღწერეს 7 ნოემბრის მოვლენები, კერძოდ ის თუ როგორ შეიჭრნენ და დაარბიეს ტელეკომპანია იმედი. ბრალდების მხარის მტკიცებით დგინდება, რომ იმედში შეჭრის სპეცოპერაციას ერეკლე კოდუა ხელმძღვანელობდა. საქმეზე მორიგის ხდომა 21 დეკემბერს მოწმეთა გამოკითხვით გაგრძელდება. დავკითხეთ 2 მოწმე, ესენი გახლავთ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური საქმეების დეპარტამენტის სპეცდანიშნულების რაზმის ყოფილი თანამშრომლები ანიშნულმა პირებმა გაიხსენეს 2007 წლის 7 ნოემბერს მიმდინარე მოვლენები, კერძოდ თუ როგორ მოხდა მშვიდობიანი აქციისა და მიტინგის დარბევა და ამის შემდგომ ტელეკომპანია იმედში შეჭრა, მაუწყებლობის გათიშვა, ჟურნალისტებისათვის თავისუფლების უკანონო აღკვეთა.
Ბუტარობაკიძის სიცოცხლის მოსპობის საქმეზე მოსამართლე განაჩერს 18 დეკემბერს გამოაცხადებს თითქმის 5 წლიანი გახირვის შემდეგ დღეს ბოლოს სასამართლოს ხდომა გაიმართა. დღესვე პროკურატურამ საქმეზე ბრალდებულ ზაზა ბაქრაძისთვის საპროცესო შეთანხმების პირობების სასამართლოს გააცნო. დაეთანხმება თუ არა სასამართლო ამ შუამდგომლობას სწორედ 18 დეკემბერს გაირკვევა. ცნობისთვის 5 ბრალდებულიდან ბრალს მხოლოდ ერთი სწორედ ზაზა ბაქრაძე აღიარებს. ის ამბობს რომ წლების წინ სამართალდამცველებმა მტკიცებულებები გააყალბეს. გურამდონაძე, ზურაბ მიქაძე, ირაკლი ფირცხალავა და დავით იაშვილი კი თავს უდანაშაულოდ ცნობენ. ყველა მათგანს უფლებამოსილების გადამეტება ედება ბრალად. პირდაპირ მტკიცებულებებში იგულისხმება პატრულის სპექტორთა ჩვენებები, რომლებიც უტყუარად მიუთითებენ, რომ შემთხვევის ადგილზე იარაღები არ ყოფილა. ამ შემთხვევაში ასევე არ უნდა გამოგვჩეს დაზარალებულთა ჩვენებები, რომელთა უკანონო დაკავებაც მოხდა შემთხვევის ადგილზე და რომლებიც პირდაპირ მიუთითებენ, თუ როგორ რა ვითარებაში მოხდა მათთვის იარაღების ეროტოტვის ჩადება. ჩვენ გავითვალისწინეთ დაზარალებულთა პოზიციები, დაზარალებულები ერთხმად აცხადებდნენ თანხმობას, რომ მათ ზაზა ბაქრაძის მიმართ გამოყენებული იყო კანონით გათვალისწინებული შეღავათი საპროცესო შეთანხმების სახით. ცნობილი იქნება დამნაშავე წარდგენილ ბრალდებაში და სასჯელი სახით განესაზღვრება პირობითი მსჯავრი 4 წლისა და 6 წლის ვადით. ჩვენ ფაქტურას შევთანხმდით ამ პირობებზე, იმდენად რამდენადაც მე ვაღიარებ დანაშაულს და თავიდან ბოლომდე წაყენებულ ბრალს, 18-ში უკვე გახდება ცნობილი ამ წლების განმავლობაში ვინ იძლეოდა ცრუჩვენებებს და ვინ ისაუბრა სიმართლე ამ სასამართლო პროცესებში. დღეს კიდევ ცადეს ჩემი მდგომარეობიდან გამოყვანა კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ საზოგადოებამ კარგად იცის, რომ 23-ში გაიხსნა იმ ადგილას, სადაც უტას საართვეს სიცოცხლე მემორიალი, რომელიც ეძღვნება სააკაშვილის მიერ დახურეტილ ახალგაზრდებს, და დღეს გამოუცხადა საზოგადოებას და სასამართლოს, რომ ვითომ მე მოვიტყუე ბუტა მოკლეს 24-ში და 23-ში გავხსენით მემორიალი. კონსტანტინე და ცოდნე გამსახურდები პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავენ და მთავარ პროკურატურასთან შიმშილობენ. მათი პროტესტის მიზეზი ზვიად გამსახურდია სამკვლელობის საქმის გამოძიების გაჭიანურება. ძმების განცხადებით გამოძიება 25 წელია არასრულფასოვნად მიმდინარეობს. ორკვირაში კი ხანდაზმულობის ვადა გასდის, რაც იმას ნიშნავს, რომ საქმე დამნაშავის დასჯის გარეშე დაიხურება. აღნიშნულიდან გამომდინარე, მთავარმა საგამოძიებო უწყებამ ძმებს და მათ უფლება დამცველს შეხვედრა შესთავაზა, თუმცა უშედეგოდ. როგორც ცოდნე და კონსტანტინე გამსახურდიები აცხადებენ, პროკურატურის წარმომადგენლებმა ლეფთან შეხვედრა არაფრის მომცემინდა უშედეგოა. დღესვე განცხადება გაავრცელა მთავარმა პროკურატურამაც. უწყების ინფორმაციით ძმებს გამსახურდიებს პროკურატურამ დეტალებზე სასაუბროდ ძვიად გამსახურდიას მკვლელობის საქმის უშუალო გამომძიებელთან და პროკურორთან, ასევე საგამოძიებო ნაწილის ხელმძღვანელებთან შეხვედრა შესთავაზა, თუმცა თავდაპირველად გამოთქმული თანხმობის მიუხედავად ისინი შეხვედრაზე აღარ გამოცხადდნენ. გაეცეს პასუხი კითხვებს, რაც შეეხება ამ დანაშაულს, დაიკითხონ კიდევ ერთხელ ის მაღალჩინოსნები და ფაქტიურად აღიძრას მათ წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე, რომლებიც შემჩნეულები არიან 1993 წლის ნოემბერ-დეკემბერში ზვიად გამსახურდიას დევნის და მკვლელობის ორგანიზებაში. შეხვედრა შეხვედრისათვის ფიქრობ არაფრის მომცემი არც მათთვის არ იქნება, არც ჩვენთვის არ იქნება. ამ პროტესტის მიზანი არის არა შეხვედრა, არამედ კმედით ღონისძიების განხორციელება, რაც რა თქმა უნდა შეუძლია არა საქმის გამომძიებელს და პროკურორს, არამედ პროკურატურის მაღალი თანამდებობის პირებს, კერძოდ პერსონალურად საქართველოს მთავარ პროკურორს. უცხოეთის ახალი ამბები: სტრასბურგის ტერაქტზე პასუხისმგებლობა დაჯგუფება ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. ტერორისტთა მიერ კონტროლირებად ერთ-ერთ საიტზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად 29 წლის თავდასხმელი შერიფ შექათი ისლამური სახელმწიფოს წევრი იყო. მისი ძებნის ოპერაცია 2 დღეს გაგრძელდა. საბოლოოდ ის მაინაუს რაიონში სამართალდამცველებმა მოკლეს. 48 საათიანი ძებნის შემდეგ სტრასბურგის საშობაო ბაზრობაზე თავდამსხმელი ლიკვიდირებულია. ორი დღის განმავლობაში ის ქალაქ მეინაუს სასაწყობო მეურნეობის ტერიტორიაზე იმალებოდა. სამართალდამცველებმა ტერორისტ ცეცხლი გაუხსნეს. დაჭრილი შერიფ შექათი ადგილზე გარდაიცვალა. თავდამსხმელი ლიკვიდირებულია. ჯერჯერობით არ არსებობს ოფიციალური მტკიცებულება იმისა, რომ მას თანამზრახველები ჰყავდა, თუმცა გამოძიება გრძელდება და ჩვენ მას ბოლომდე მივიყვანთ. გამოძიების ფარგლებში უსაფრთხოების სამსახურმა უკვე დააკავა შექათის ოჯახის 4 წევრი და 3 მეგობარი. დღეს დილით ალჟირში მისი ძმა, 34 წლის სამი შექათით დააპატიმრეს. პოლიცია არ გამორიცხავს, რომ ის თავდასხმის ერთ-ერთი ორგანიზატორი იყოს. თავდასხმა სტრასბურგის საშობაო ბაზრობაზე 11 დეკემბრის ღამეს განხორციელდა, რასაც 3 ადამიანი ემსხვერპლა, 13 კი დაშავდა. პოლიციამ თავდამსხმელის ვინაობა მალევე დაასახელა. 29 წლის შერიფ შექათი მანამდე რამდენჯერმე იყო ნასამართლევი. სავარაუდოდ ის ისლამისტებს საპატიმროში დაუკავშირდა.
მომხდარზე პასუხისგებლობა უკვე აიღო დაჯგუფება ისლამურმა სახელმწიფომ. ტერორისტთა მიერ კონტროლირებად საით ამაგზე გამოქვეყნებული ინფორმაციის თანახმად შეკათი დაეშის წევრი იყო. Მეინაუში ჩატარებულ სპეცოპერაციას სტრასბურგის ცხოვრებლები აფასებენ. მათი თქმით, ტერორისტის ლიკვიდაციის შემდეგ თავს უფრო დაცულად გრძნობენ. Kargia rumi povis da ga neitrale, sašobaudes namdulat kargi ambavia. Taus gacilebit shvidat da datsulat uznobt. Meshvilobi mqavs da sašobao bazarze mat tsaqvanas vapirab. Ar unda mkondes imis shishi rom vigats taus dagvesxmeba. Chven tskhovrebis chveul ritms unda daobrundet. Strasburgis sašobaobazroba dges isev gaisna. Rogorc Saprangetis pirveli politsieli atskhadebs, tavroba terroristebs mokalakhebis dashinebis uplebas ar misems. Tumsa Strasburgsa da kveqnis dit kalakhebshi terrorizmis mosalodneli saptxis gamo usaptkhoebis zomebs amkatsreben. Რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაში ბრალდებულმა მარია ბუტინამ დანაშაული აღიარა სასამართლოში მან დაადასტურა რომ შეერთებულ შტატებში ჯაშუშურ საქმიანობას 2015 წლიდან 2018 წლის ჩათვლით ეწეოდა. ბრალდებულს 5 წლის თავისუფლების აღკვეთა ან $250,000 ოდენობით ჯარიმის გადახდა ემუქრება, თუმცა გამოძიებასთან თანამშრომლობის სანაცვლოდ მას შესაძლოა საჯელი შეუმსუბუქო. Რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაში ბრალდებული 30 წლის მარია ბუტინა პროკურორებთან გარიგებაზე წავიდა. Მან კოლუმბიის ოლქის სასამართლოში აღიარა, რომ შეერთებულ შტატებში აგენტურული ქსელი შექმნა და ისეთ ორგანიზაციებში შეძლო შეღწევა, რომლებსაც ამერიკის პოლიტიკურ ცხოვრებაზე მნიშვნელოვანი გავლენა ჰქონდა. Прокуроры იმედოვნებენ, რომ გამოძიებას მისი ჩვენებები ამერიკის შიდა საქმეებში რუსეთის ჩარევის შესახებ ინფორმაციის მოპოვებაში დაეხმარება. კოლუმბიის ოლქის სახალხო დამცველის თქმით, ბუტინა ამ გარიგებით თავადაც კმაყოფილია. Man იცის, რასაც აკეთებს და ადვოკატების მუშაობითაც კმაყოფილია. Ამ ეტაპზე სხვას ვერაფერს გეტყვით. Maria Butina Washingtonში 15 ივლისს დააკავეს, მას ბრალი დასდეს ჯაშუშურ საქმიანობაში. წინასწარი გამოძიებით დადგინდა, რომ შეერთებულ შტატებში სასწავლებლად ჩასული ბუტინა გავლენიან პოლიტიკოსებსა და მაღალ ჩინოსნებთან ამყარებდა კავშირს, რაშიც ამერიკის იარაღის ეროვნული ასოციაცია ეხმარებოდა. თავად ბუტინა შეერთებულ შტატებში გამგზავრებამდე რუსეთში იარაღის ლობისტი იყო და საკუთარი ლობისტური კომპანიაც ჰქონდა. Washington-ში რუსეთის აგენტმა ტრამპის საარჩევნო შტაბთანაც შეძლო ურთიერთობის დამყარება. ცნობილი გახდა ისიც, რომ მის ქმედებებს კოორდინაციას უწევდა ყოფილი რუსი დეპუტატი ალექსანდრ ტორშინი. სასამართლოში ბუტინამ განაცხადა, რომ ის ჯაშუშურ საქმიანობას 2015 წლიდან ეწეოდა. Ბუტინას აღიარების შემდეგ ოფიციალური განცხადებები გაკეთდა მოსკოვში. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესმდივანმა მარია ზახაროვამ განაცხადა, რომ ბრალდებულზე ფსიქოლოგიურ ექსპერიმენტს ატარებდნენ, რაც მიზნად ისახავდა მოსკოვზე პოლიტიკური ზეწოლის გაძლიერებას. მისივე თქმით, მოსკოვისთვის ბუტინას გადაწყვეტილება მისაღებია, რადგანაც აღიარებითმა ჩვენებამ შესაძლოა ის პატიმრობიდან იხსნას. Maria Butinas 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა და $250,000 ოდენობის ჯარიმის გადახდა ელის. Თუმცა გამოძიებასთან თანამშრომლობის სანაცვლოდ ის შესაძლოა საპატიმროში რამდენიმე თვე დარჩეს. Არ არის გამორიცხული მისი დეპორტაციაც. მომდევნო მოსმენა მოსამართლემ 12 თებერვალს დანიშნა. ხვალიდან აბროშუმის გალერეა თეონა პაიჭაძის პერსონალურ გამოფენას უმასპინძლებს. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ასამდე ნამუშევარი სხვადასხვა თემატიკას აერთიანებს. გამოფენის გახსნაზე დამთვალიერებელი დათო ევგენიძის ბენდსაც მოუსმეს. Უცხოჩი გამოფენებზე ამდენს არ ნერვიულობ, იქაური, ნუ იქ ნერვიულობ, ანუ მოეწონები არ მოეწონები, აქ თბილისელი საზოგადოება და შენი მაყურებელი როგორ შეგხვდება, ეს ყველაზე რთულია. ჩემი თემები ძირითადად არის ქალი, ქალის პორტრეტი, ქალის შინაგანი სამყარო და გარეგანი სამყარო. ჩემთვის მთავარია ფორმა, კომპოზიცია, რაღაც უფრო ესეთი და ამ გამოფენაზეც ვინაიდანმე გრაფიკოსი ვარ, წარმოდგენილია ძალიან ნახევარზე მეტი არის ალუმინის ფირფიტები. მე ვიცოდი თეონას შესახებ და მის სახელოსნოში ვიყავენ ამყოფი, მაგრამ ეს ყველაფერი ერთად რომ ნახე, ეხლა მივხვდი, რომ ძალიან დიდი აღმოჩენა იმათვის, ვინც არ იციან, ვინ არის თეონა პაიჭაძე. ვინც იციან, კიდე ერთხელ ასე ვთქვათ, დაუდასტურებს თავის ძალიან მაღალ ხელოვნებას. Ბოლოს შეგახსენებთ, რომ დღის ყველა სიახლე ვცლად უნდა ნახოთ იმედი ნიუსში. ზე ქრონიკა კი ამით დასრულდა. ჩვენ ორ შაბათამდე გემრჩდებით ნახვამდის. სასიან მუშაობთ პირას გისურვებთ.
ორწიმედზე წარმოგიდგენთ კრისტალბეთი. Მუდამ ნომერი პირველი. Სალამშვიდობისა იმედს ეთერში სპორტის ახალი ამბების დროა. ახალგაზრდა ქართველი მოჭიდავის დიდი აღიარება მსოფლიო ჭიდაობის გაერთიანებულმა ფედერაციამ ასაკობრივ ნომინაციებში წლის საუკეთესო მოჭიდავეები დაასახელა. 20-მდე ასაკის სპორტსმენთა შორის გამოკითხვაში პირველ ადგილზე ბერძნულ რომაული სტილით მოჭიდავე ქართველი მძიმე წონოსვანი ზვიად პატარიძე გავიდა. მიმდინარე წელს პატარიძემ 23-მდე ასაკის მოჭიდავეთა შორის მსოფლიო ჩემპიონატზე ოქროს მედალი მოიპოვა. ის აქამდე 5-ჯერ იყო მსოფლიო ჩემპიონი, 2-ჯერ ჭაბუკებში და 3-ჯერ 20-მდელთა შორის. რადგან უნდა ველოდი, რადგან უკვე მე-6-ეთ მოვიგე მსოფლიო ჩემპიონატი. ძალიან დიდი სტიმული იყო ეს ჩემთვის. მოდის ევროპის თამაშები, ოლიმპიადა და შევესწრები ჩემი გულშემატკივარ, ჩემი საქართველო, ისევ ვასახელო და გამიმარჯვო. დღეს საკალათბურთო სუპერლიგის მე-5 ტურის ორი შეხვედრა გაიმართა. ბათუმმა საკუთარ დარბაზში თბილისის დელტა სუმასპისლა და 79-85 დამარცხდა. ბათუმელთა ლეგიონერმა სპენსერ კოლინსმა 20 ქულა მოაგროვა, რუსთავში კი ადგილობრივმა რუსთავმა ქუთაის სუმასპისლა და 7 ქულის სხვაობით 87-94 წააგო. საუკეთესო იყო რუსთაველთა ლეგიონერი დერილ ბრაიანტი, რომელმაც 26 ქულა დააგროვა. სტუმართა მხრიდან კი ყველაზე მეტი 19 ქულა დავით ლომიძეს ანგარიშზეა. მე-5 ტურის დარჩენილი შეხვედრები ხვალ გამართება. როტაციაში პრობლემები ქონდა და შესაბამისად მოთამაშეები გადაგვეყალნენ. ამან ყველაფერმა იქონია გავლენა იმაზე, რომ მე-4 პერიოდში რა თქმა უნდა გულშემატკივარს ვერ დაუკარგა იმ გვერდში დგომას მთელი თამაშის განმავლობაში და სწორედ მათი დამსახურება, რომ რუსთავის გუნდმა ბოლომდე იბრძოლა. მე ბედნიერი ვარ, რომ ესეთ რთულ პირობებში მაინც მოვახერხეთ გამარჯვება. მიიღო შანსი თავიდანვე, რომ ესე მონდომებით ეთამაშა და ნაკლების შეცდომები დაეშვათ, შეიძლებოდა ამ თამაშის მოგება. არაუშავ შეცდომებს ავანალიზებ და შევეცდები შემდეგი თამაშების უფრო მობილიზებულად ჩავატარებ. საკალათბურთო ევროლიგის მე-12 ტურის შეხვედრაში ბასკონია მაკაბი დაძაბულ ბრძოლაში ბოლო წამებზე სტუმრად 2 ქულის სხვაობით 81-79 დაამარცხა. თელავიში გამარჯვების შემდეგ ბასკებს 5 მოგება დაუგროვდა და ისინი პლეი-ოფში მოხვედრის რეალურ შანსს ინარჩუნებენ. თორნიკე შენგელიაც და მეტ ჯენინგიც სასტარტო ხუთეულში იყვნენ. საქართველოს ნაკრების ლიდერებმა გამარჯვებაში უდიდესი წვლილი შეიტანეს. შენგელიამ 31 წუთში 20 ქულა 5 პასი დააგროვა, ჯენინგმა 31 წუთი ითამაშა, მის ანგარიშზე 16 ქულა და 4 მოხსნაა. მატჩის ბოლო წამებზე, როდესაც მაკაბი 2 ქულით აგებდა, თორნიკე შენგელიამ მეტოქეს ბურთი წაართვა და გათანაბრების შანსი არ მისცა. თბილისის ოლიმპიურ სასახლეში ფუტზალის ლიგის მე-5 ტურის შეხვედრები გაიმართა. ტატეშულმა ბათუმის გუნდი დიდი სხვაობით 12-0 დაამარცხა. ფრედ 2-2 დასრულდა შეხვედრა სოხუმის დინამოსა და თბილისის შორის. გათამაშების ერთ-ერთმა ფავორიტმა თელასმა დამაჯერებლად 8-2 მოუგო ქუთაისის მართვეს. ამ წუთებში მიმდინარეობს შეხვედრა კოლხი გულრიფსა და ჩემპიონატის კიდევ ერთ ფავორიტს თსეუ შორის. გამარჯვების შემთხვევაში სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი ცხრილის პირველ ადგილზე გადაინაცვლებს. მე-6 ტურის შეხვედრები 21 და 22 დეკემბერს გამართება. 17-დან 23 დეკემბრის ჩათვლით აფხაზეთში გმირულად აღუპული ზაზა ბენდელიანის ხსოვნისადმი მიძღვნილი რიგით 29-ეს საფეხბურთო ტურნირი ჩატარდება. წლევანდელ გათამაშებაში 2007 წელს დაბადებული ფეხბურთელები ითამაშებენ. ტურნირის ორგანიზატორის საბურთალოს სახელით კი 5 ასაკობრივი გუნდი გამოვა. ბენდელას თასისთვის უცხოეთის 2 გუნდიც, ყაზახეთის აქტაუ და აზერბაიჯანის ყარაბახი იბრძოლებს. ბენდელას თასის 29-ე გათამაშების კენჭი 9 დღეს გამართა. დღესვე დადგინდა კალენდარიც. ტურნირი ორშაბათს დღის პირველ საათზე დაიწყება. აქცენტი გაკეთებული იყო ჩვენი საქართველოს რაიონების გუნდებზე. წელს პირველად ღებულობენ ფოთის გუნდი და მარტვილის წარმომადგენლები. ვიმედოვნებთ, რომ ძალიან კარგი ჩემპიონატი გამოგვივა. ტურნირი ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი მოლოდინი არის კიდევ ერთხელ ნახოთ ჩვენი ფეხბურთელები, მომზადების დონე, აღმოაჩინოთ პერსპექტიული ფეხბურთელები და წინა საახალწლო დღეებში კიდევ კარგი ხასიათი შევქმნათ ჩვენ სპორტსმენებს. როგორც ახალი ამბები ამით ამოიწურა, თქვენ გელით ამინდის პროგნოზი მარიამ სანოგოსთან ერთად. ორწიმედზე წარმოგიდგენთ კრისტალბეთი. მუდამ ნომერი პირველი. ამინდის პროგნოზის სპონსორია მწვანე ქალაქი ლისე.
Magasalme bitte nachher Drogeria mit Gollis Qual Sakartolschi. Da ist das alles regeln wird. Kutaisi drei umet es hat unerlegte Chaulis. Da oben ist die Uhr auch mal die Skali Sami mit Ritz Amschi. Hier ist Temperatur 30 mit Hochamit Schwiedig Radu Segnaba. Ozurgeci ist es als Wochen mit Lezwima der Armusal des Matulabis Sustikari. Hier ist Temperatur 30 mit Hochamit Schwiedig Radu Segnaba. Batumschi Synoptikasabi war auch dabei, unerlegte Reste Armusal des Kar Sam mit Ritz Amschi. Hier ist Temperatur 30 mit Hochamit Attig Radu Sidapixetaba. Hochisch ist das Wochen mit Lezwima der Chirtilo Armusal des Matulabis Lierikari. Hier ist Temperatur 30 mit Hochamit Zchrag Radu Segnaba. Ich bin Zugdici, Dauberos, Armusaultis, Mimertulabis, Karis, Sami, Metritz, Amschi. Hier ist Temperatur 30 mit Hochram, Ruagradus, Sidapixirdaba. Asavehan Mokletrimas, Varautoben, Sohumschi, Dauberos, Stilo, Armusaultis, Mimertulabis, Sustikari. Hier ist Temperatur 30 Gradus am Degat, Ramki, Ruagradus, Signeba. Mestiashi, Mosalte, Letzwima, Dasaultis, Mimertulabis, Sustikari. Hier ist Temperatur 30 Hochram, minus 3 Gradus, Sidapixirdaba. Ambrolaurši, draugam, ich habe mich mit Dauberos Chirtilo, Armusaultis, Mimertulabis, Sustikari. Hier ist Temperatur 36 Hochramit, 0 Gradus, Seiknaba. Chiaturashi, drei umetesset unaleka Chaiulis, Dauberos Chirtilo, Armusaultis, Mimertulabis, Sustikari. Hier ist Temperatur 38 Hochramit, 0 Gradus, Sidapixirdaba. Მოიღრუბლება ახალციხეში. Მოსალოდნელია სამხრეთ-დასავლეთის კარი 2 მეტრით ამში. Ჰაერის ტემპერატურა 38 გრადუსამდე გაქცევა, ამით კი მინუს 1 გრადუსამდე დაიწევს. Ბორჯომში დღე უმეტესად უნალეკო ჩაივლის და დაუბერავს სამხრეთ-დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. ჰაერის ტემპერატურა 38, ხოლო ამით 0 გრადუსი დაფიქსირდება. Მოღრუბლობას ვარაუდობენ ბაკურენში. Დაუბერავს სამხრეთ-დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. ჰაერის ტემპერატურა დღესით მინუს 1, ამით კი 5 გრადუსი ყინვა მოსალოდნელი. Gorschi Drogam Schabit Moigrubleba da Dauberos Armusaultis Mimertulabis Sustikari. Hier ist Temperatur 30 Hochramit 0 Gradus Segnaba. Trinolschi, drei umetesset unaleka Chaiulis. Schehazloa Chirdilo Armusaultis Mimertulabis Sustikari. Hier ist Temperatur 36 Gradus Dangamit 0 Gradus an der Daizos. Drogam Schabit Moigrubleba Gudaurschi. Dauberos Chirdilo Dasaultis Mimertulabis Sustikari. Hier ist Temperatur 30 minus 1 Hochramit minus 5 Gradus Dapixirdaba. Omaloshi მოსალოდნელია მზიანი დღე და სამხრეთ-დასავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. Ჰაერის ტემპერატურა დღეს მინუს 3 გრადუსი და ღამით მინუს 5 გრადუსამდე დაიწევს. ლაგოდეხში დღე უმეტესად უნალეკო ჩაივლის და დაუბრუნდება აღმოსავლეთის მიმართულების სუსტი ქარი. Ჰაერის ტემპერატურა დღეს 7, ხოლო ღამით 1 გრადუსი იქნება. თელავში მოსალოდნელია მოღრუბლობა და ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი 2 მეტრი წამში. Ჰაერის ტემპერატურა დღეს 8, ხოლო ღამით 2 გრადუსი დაფიქსირდება. Umetesat unaleko Chaiulis dghe Gurjanshi. Dauberos chrdilo-aghmosavletis mimartulabis susti khari. Hairis temperatura dghis 9, kholo ghamit 1 gradusi ikneba. Sighnakhshi navraudebia mziani dghe da chrdilo-dasavletis mimartulabis susti khari. Hairis temperatura dghis 9 gradusamde gakhveba, kholo ghamit 2 gradusi dafiksirdeba. Rustavshi shesadgloa khanmokle ghrublianobis momateba da chrdilo-aghmosavletis mimartulabis khari 3 metri tsamshi. Hairis temperatura dghis 9, kholo ghamit 2 gradusi ikneba. Rechaghebe dedakhal Tbilisi, ak dghe umetesat unaleko chaiulis da dauberos chrdilo-dasavletis mimartulabis susti khari. Hairis temperatura dghis 7, kholo ghamit 1 gradusi dafiksirdeba. Aseti amit golis khval sakartvelushi, mes asiamono ukmebs ისურვებ და ორ შაბათამდე გემჯდომებით.